Hello guys. მოგესალმებით, დაგიბრუნდით ახალ ვიდეოთი. სცენით შორი არ არის, მაგრამ ამის შემდეგ უკვე ჭვილის სცენით შორი დაიდება 23 ცლება. დაგიბრუნდით ახალი თამაშით. ეს არის World War Flag თუ რაღაცა, ანუ სახელის პირადად არ მახსოვს და სათაურში იქნება და წაიკითხეთ, რავი თუ გაინტერესებთ. The Walking ეს კაცი The Walking Zombie თუ გაქვთ ნახ ჩემ არხზე, მაგ კომპანიის თამაშია. ხმას ავუწიოთ, მაგრამ ამათი დიალოგი რატო არ გვასმის? თუ ასე არის, უნდა წავიკითხოთ უბრალოდ. ანუ მეორე მსოფლიო ომზეა და ვითარებებზე და რაღაცები და ანუ ჩვენ ვართ ერთ-ერთი მონაწილე რა, მეომარი და ვიბრძვით მან და მაგ იმაზეა კონკრეტულად. სხვადასხვა მისიებზე შევსრულებთ მეორე მსოფლიო ომის რა. ბოს ფაითებიც გვექნება. ესე იგი საინტერესო უნდა იყოს ეხლა გრაფიკა და ყველაფერი, რავი, მე მართლა გითხრათ ტელეფონის თამაშია, ტელეფონის თამაშის დონეზე ეხლა ცოტა რო უნდა გავიაროთ. ტელეფონის თამაშის დონეზე ძალიან კაი გრაფიკაა და თავისებური გრაფიკა აქვს რა, თამაშის გრაფიკა. აი ამას აქვს და The Walking Zombies გრაფიკა, რაც მომწონს, მართლა გითხრათ. ო, რამდენი ტელეფონი. ის რა არის, ჰიტლერია? ძალიან გავს. შევიც ეგრე ეყენა და ულაშევიც ეგრე ქონდა. აი ეს ტუტორიალი გავივლით. უბრალოდ აქ, რავი, რატომღაც ძალიან ძლიერები არიან და ცოტა რთული მოსაკლელები არიან. ვერ გავიგე რა მითხრა, იმიტომ არც წამიკითხია. აჯმენები გავაკეთე? წესი დარიგით. თავს ისე ამოძრავებ და ალბათ აჯმენები გავაკეთეთ, ან ვიღაცას მივეცით რა, ხო რა. იმედი მივეცით და იმედი რა ნეტა არ მაქვს. ვაუ, ქაურობა. მეთქი ეგრე ვერაფერს ხდება. აუ ეს ტუტორიალი როდის მორჩება, რომ თამაშის ხმები შევამოწმო. არ მინდა Error War 7 მედივალის ის გავინაწილო, ბედი ისე გავიზიარო რა. ეგ ორივე ტანკი აფეთქდა. სნაიპერი. კაი, გასაგებია. რა გავაკეთო ახლა, როგორ გამოხვიდე, ეგ არის. რა ჰედშოტებს ვასვამ და რა ასოცებს? 90 კაპონები ეკრანზე, სკოპში ხედები. ბიჭო, მოძრაო სამიზნეებს არ აკეთელია და გაჩერებულ სამიზნეს როგორ ააცილე. და კაი, მიდი აბა, ეგ არის. ტრეინინგი მორჩა რა სწავლება და ჩვენი პერსონაჟის სწავლება და ჩვენთვის ტუტორიალი. ვის ველაპარაკებთ, ა? განგაშია მე მგონი. Your friend is best. ამერიკელი მეომარი ვართ. ანუ US-ის, მაგრამ პრინციპში ამერიკული კომპანიაა, ვინც ეს ქმნის და ამერიკელი მესა. The Walking Zombies-შიც მაგას ვიდეოს გარეთ ვთამაშობ ეხლა. იმიტომ რომ თქვენ არ მოგეწონათ და არ გინდოდათ და მე მომწონს. დაჟე ეხლა დავქორწინდი და ქორწილი რო იყო, ორი არჩევანი მქონდა, ხო იცით, როცა ქორწინდები ეუბნებიან თანახმა ხარ გაყვეთ თუ არა ამ ადამიანის ცოლად, ან მოიყვანო ცოლად. გახდე შენი ცოლი და მან როცა ჩემზე მოვიდა კითხვა, უნდა ამერჩია, დავთანხმებული ვიყავ თუ არ მეთქვა და დავთანხმდი. ხო და ისე წავიდა სიტუაცია, მაინტერესებს ეხლა რო არ დავთანხმებული იყავი, რა მოხდებოდა.. ანუ ანუ სთორი და ანუ როგორ ვთქვა, სთორი იცვლება თუ არა, ეგ მაინტერესებს რა. მაგის გამო ეხლა ვაპირებ, რომ მაგ იმას რომ მოვშელებ რა. ხელახლა დავიწყო რა, დღემდე დავსრულებ ნამდვილად. მაინტერესებს უარი რო უთხრა, მერე რა მოხდება. იმიტომ რომ ერთი გოგონა დამწუხრდა მაგით. ნუ კამერა მაგაზე მიტრიალდა და დაღონებული იყო. ძალიან საინტერესოა რა. უბრალოდ ერთი ისა რომ ფულის კეთებაზე არის გადასული. მაგალითად, ეხლა ზევანქის ზომბორში ეგ ენერგიები საერთოდ არ უნდა იყოს ახლა. ენერგია რა ბენზინია. ან ის ჩვეულებრივ ფულით ყიდვა მაინც შეგეძლოს. ყიდვა და ეს ვაფშე ინვენტარები გადავსებული მაქვს, ეს გასაყიდი ისინი ბურთები. ვეღარაფერი აღარაფერი აღარ მეტევა და ვერ ვყიდი, იმიტომ რომ ლიმიტი დააწესეს მაგალითად ერთ დღეში 750 ლარი, 750 მეტი ლარი ვთქვათ, მეც ვერ გაყიდიო რა და მაგის გამო წინებულობა მაქვს. ეხლა წერა მაგარი. ეხლა ვბედი სნაიპერი და სნაიპერი და სნაიპერი. ვერ კლავ? შამუცი რა, რა შამუცი რა შეგა. ვერ ვიცი. კაი, მოდი. წავიდა. იქიდან და შევიმალოთ როგორც მახსოვს. არა, პირიქით. არ მოხსოვებია. თუ ამ ჩექპოინტს გავსვი, ეხლა იქ უნდა წამიყვანონ. ამასაც დაველაპარაკო. და ეხლა იქკენ წადიო. ამას ვერ ავიღებ, კონტრეინერი სასამართლო. აა, აქ უნდა გავხსნა გასასვლელი, ხო, გამახსენდა. თუ არა? მგონი ვერ წერია სასამართლოში არ არ ვიცი. აა ეს ეხლა აქ ხო, აქ უნდა წასულიყავი, ან თავიდან სწორად მივდიოდი, მაგრამ არ ვიცი. ეს ავაბანძებთ. წავიდი უნდა გადაუვაროთ. აა ეგ არის ბონუსები გამოიყენე, აა გრენეიდი უნდა გამომეყენებინა და ეგ ცუდია. მაგრამ აქ ქოინები იგივენაირად გამოიყურება. დაბრუნდეთ მენიუში. ცოტა ხმებს დავუწიოთ მაინც. ჩემთვის მაშინაც არ იყო ხმა მაღალი, მაგრამ მერე აღმოჩნდა რომ ძალიან ხმა მაღალი იყო. გავხსნათ აბა რას მომცემს, დავსკიპოთ. კაი იარაღი, კაი იარაღი 102 650 ქოინი, gold bars-ი, gold bars-ი კაი უნდა იყოს, როგორც მახსოვს. აქ გაძლიერებები შემიძლია, ხო, იარაღებს ეგ სულ დამავიწყდა. კაი, კაი. არ მინდა თქვენი სწავლებები და შენ დააპგრეიდ, კაი, ხო, დავაპგრეიდებ. არ მინდა მაგაში ფულის გადაყრა, მე სხვა იარაღები უნდა დამეცი უკეთესია. ტვინსბურგ ვან ბიჩი 18 მისია უნდა გავია, 18 მიყვარს, მე უნდა 18. მერე საომარ ზონაში გადავალთ, მერე ოკუპეიტ, ოკუპირებულ ქალაქში გადავალთ. ერთი ეს ავტომატო დავიმაგროთ, ბაზარი არ არის, კაი. ერთი სნაიპერი და ერთი ის. M1 გარანდი რაღა არის რაღაც. ფორმით კარაბინის მსგავს, მაგრამ კარაბინი არ არის. რომელიც დავტოვეთ წეღან რა. იარაღი. ეს მქიმი ახალგაზრდას ორი სხვა ცვლილი არ მოყავს. 29 მაგარია. და გაემგზავრა შენი გადატვინე, უნდა წადი. შენი რამდენი ყავთ? მოგაკითხე, მოგაკითხე. ესენი დაბალი დონეებისა და მერე უკვე ძალიან ძლიერები არიან და თქვენ უკვე უბრალოდ არ მოგვეუბნები. აუ ეგ არის ხო გრილინგი. არ არის გრილინგი გამოყენებული. ეხლა ჰილინგს მივხედოთ. აი და აა ეხლა მე მგონი ტანკით მოვლენ ჩემები თუ რა მოხდება კაცო? არა. ეგ სხვა მისიაა. And medkit. აა არ უნდა გამომეყენებინა medkit-იო და სამოვარსკვლავს მომცემდა. კაი, მაგერებს შემდეგში გავითვალისწინებ, ეგრე ავიღებ რა. იქ რაღაცა გრენედი უნდა გამომეყენებინა, აქ medkit-ი არ უნდა გამომეყენებინა. არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ მოვრჩი და მერე საცეცხლი გავრჩდებოდა ეს არის კითხვი. Do you like? No. არ მოწონს. კი არა. ანუ კაი თამაშია რა. თავის დონეზე, ეხლა ტელეფონის თამაშია, კაი ტელეფონის მას თავის სპეციფიკური გრაფიკები აქვს, რაც მე მაგალითად მომწონს. აი ყველასნაირი გრაფიკა არ აქვს, თავისი დამახასიათებელი გრაფიკა აქვს რა. ესეთი გრაფიკა აქვს, რომ ხელშამოსასვლელი გრაფიკა არ არის ანუ ვიღაცა რო უთქვას, რომ ძალიან ცუდი გრაფიკაა და ამან საშინელი გრაფიკა აღარ არის, აღარ არსებობს. აუ ეს კაი იარაღია მე მგონი, დემეიჯი 50, 60 და ამას აქვს უნდა დემეიჯი 20, ამა სნაიპერს ეგ არა, აბა ესა? ო ეს კაია. კაი, კაია. ეს რა არის? დემეიჯი, ლეგენდარი შოტგანია? მე მგონი შოტგანია, ეხლა ვერ ვხვდები. ბარ 1918. აჰა. აი. მოდი გავაძლევთ ეს. 125. გაძლიერდა. და ეს აძლევს დემეიჯი, ეს ნუ კაი იარაღია. გამოვადგინე. სნაიპერიც გაძლიერდეს. და ავტომატიც გავაძლიეროთ რამე, ან ის ლეჯენდარი გავაძლიეროთ ვაფშე. აი ეს გავაძლიეროთ ვაფშე. ეს მე მგონი ავტომატია, თუ შოტგანია ვერ ვხვდები. არ აწერია შოტგანი თუა, არც აწერია ავტომატი თუა. შოტგანის ფორმაზეა, რა თქმა უნდა შოტგანი იყოს, მაინც იმ ავტომატს შორს ვერ გამოვიყენებდი. სადაც ეგრე მირჩენია. ნუ კაი აღარ მინდია რა თქვენი ეგენი რა. ნუ ფასად ავიღოთ, ბაზარი არ არის. აა კაი, კი ნუ ავიღავთ. აქ რა ხდება? აა ესენი ვიცი კაცო. აქ რა არის? საინტერესო ისინი რადგანაც ამების გავლისას ხო ერთი წერია 2000 პოინტს მაძლევს, 150 გოლდი და 500 იარაღის არტეფაქტი. ეს კიდე ვეივებია რა ზომბების შემოტევის. ამო ერთი აბა ხუთამდე მივიდეთ და მერე ვნახოთ ვიდეოს ხანგრძლივობას. თუ ძალიან დიდი გამოდის, არ მინდა ძალიან დიდი გამოვიდეს, ერთი 25 კაი იქნებოდა, 25-დან 30 შორის, 30-იც ბევრია. სატესტოდ მინდა რა დავგიდოთ ეხლა. თუ მოგეწონებათ, გავაგრძელებ, იმიტომ რომ მე არ მაქვს ეს დახურული და თქვენ თუ არ მოგეწონებათ, არა, აღარ დავდებ და აღარ დავხატებ, მე ჩემ ესეთი რაღაცა დავდო, რაც მე რაც მეც მომწონს და თქვენც მოგწონს. ერთმანეთს შორის მეც მომწონს და მაგით თქვენც მოგწონს და გიდებთ. ანუ მე რო არ მომწონდეს რაღაც თამაში და თქვენ რომ მოგწონოთ, მე თუ მითხრა მაგ თამაშის გადაღებას აზრი არ აქვს. რადგანაც მე თუ მოხამე არ დაუჭირე და თქვენი ემოციებით გავიწყე გამოხაზავდე თამაში, რავი, ეგ მე არ შეგახსენებთ და არ წამოხსენებთ. არ მეუბნება რეები მინდა ამ რაღაცა. ეს რა იყო? სამი ვარსკვლავია ვიღე, ბაზარი არა. არაფერი გამიგეთახა. ვცდები. და თუ არ მოგეწონათ ეს თამაში კი ბატონო, მე თუ მომიდება და დაცვა მექნება, სხვა დროსაც ვითამაშებთ ხოლმე. უბრალოდ ვიდეოს გადაღებას კიდევ ბევრად დიდი დრო, ვიდრე რაღაცა, აი ახლა რაღაცა ორი წუთი ან ორი წუთი არა, მაგრამ ორი წუთი რო წაითამაშო. ძირითადად ხოლმე ღამე ვითამაშ ხოლმე ორ-სამში ბევრი ვარ და ვიდეოს ვერ გადავიღებ. იმიტომ ხმაურია ხოლმე რა, ხმაურს არაფერი ვერ ვჩვენებ. რა ვიცი, ერთგვარად გადავიდეთ, კაია. ეს მისიაც შევასრულეთ, სამივე ვარსკვლავი კაია. არ უნდა გამომეყენება გრენეიდი კი ბატონო. Get headshot, headshot უნდა გამეკეთებინა ხუთი და გავაკეთე 7. Desert the Coastal Artillery Bunker. ლაპარაკში ისე ავიღეთ უცებ რომ და გავიარეთ ეგ მისია რომ ვერც გიმეორებთ. აი. მე მგონი ეს რაღაც გაგიჭირდაო. პისტოლეტი მაგივრად, ეხლა აქ მაინც და მაინც პისტოლეტი უნდა ჩაიდოს? კაი, მაშინ ამ ორს შორის. 8 8. უფ, რა ცუდია. აბა ესა ეს ბევრად კაია. წადი მიდი მერე მაგაზე. მიდი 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 მიდი. ამის კიდე გაძლიერება შეგვიძლია? აღარ, ფული აღარ აქვს, სწორი კი. მაშინ ასე ვქნათ, მოიცა, სად ვიყავით? ეს გავუშვათ მანდ. აქ გავუშვათ ესა. აქ გავუშვათ აი აქ. პრინციპში აქ უნდა გავუშვათ ეს რა. ან ეს ვცადოთ სატესტოდ. და აპგრეიდები შეგვიძლია. მაგრამ ფული აღარ გვაქვს საკმარისი. თუ მოგეწონათ ხოლმე თამაშ ვიდეოს გარეთ ისეთ რაღაც მოდებს შევასრულებ ხოლმე. სატესტოდ თქვენ თუ გინდათ თქვენ უნდა გადაგიღოთ ხოლმე, მაგრამ მანდ უფრო ძნელია ძირითადად და ფული კარგად იშოვება ხოლმე რა. თუნდაც ის ზომბების რეიდი რა. რა კაი იარაღი გვექულა? არ მახსოვდა. შორსაც კარგად ვისწრებ. დიდი დემეიჯი აქვს. უბრალოდ ცოტა ტყვია ეტევა. ერთი მინუსი ეგ აღმოვიჩინე, დანარჩენი მინუსი არ მინახია ამ იარაღის. 20 მეტრში. 20 მეტრში კიდე. აბა ვის უნდა დაველაპარაკოთ ვიღაცა ჩემ ბიჭს. წადი მითი. სოლდერო მეომარო. სად მიშვლით აქეთ? აი. კი მოკალე ყველა მტერი. ერთი იყო მარტო. მანდ ისე მივედი და ამოხოს მანდ რომ ისე ჯერ არ მქონდა აღებული და მარტო ერთი კაცი ყურა დარჩენილი როგორც ჩანს. ასე ვერ გადავალ, ასე უნდა გავძრო. აქეთ მოვძრამთ. Search. ეს ზევანქინის ზომბორის მსგავსი დატოვეს. მაგრამ ესეთი, ანუ ესეთი რა სისტემა, ანუ მსგავსი არ არის. ან განსხვავებულია ბევრად The Walking ზომბორისგან, მაგრამ იარაღების სისტემა, ანუ სისტემა იქნება თუ რაღაცა ინვენტარი, თუ რაღაცა ინვენტარს ვერც ნახავ აქ, მაგრამ ზოგჯერ კი არ არის. გრენეიდებს რაღაცეები. შეიძლება თუ უბრალოდ პირდაპირ აიღო დაიყო პირდაპირ, მაგრამ ეგრე რაღა ის იქნება და ფაქტია რომ არის რაღაცა ჩადებული შრომა რა ამ თამაშში, რადგან გრაფიკა კი თავისი დამახასიათებელი აქვს, ზუსტად ამას და The Walking Zone 2-ს მსგავსია, მაგრამ თავისი დამახასიათებელი ორივეს აქვს და ორივეშია ჩადებული თავისი შრომა. ეგ მომწონს მე. და რა ვერ გავცით ამ ერთ არეალს. ბონუს ობჯექტი.. მოკალი enemy with pistol. აა, პისტოლეტით ამომეკლა, გეთქვათ მაგამდე. რაღაცა ყელი მებოხებასავით. გძივდები თუ რა არის კაცო? მაგებს მერეც დავუვლი კაცო. აი. პანზერი რა? Boost available და kill enemy with a bazooka. რა ბაზუკა არის? სად მაქვს ბაზუკა? თომას. არმორებში მოდი, არმორები რა თქმა უნდა ყოველთვის მნიშვნელოვანია და ნახე მე რა მაგარი არმორები მაქვს. გავაძლიეროთ. აი, კი, რა თქმა უნდა. ეს რა არის, ეს შეკეთებაა? არ ვიცი. აა, ეს შეკეთება ნახე. მაგას ამას მერე გადმოვწერ და წავითამაშებ ამასაც, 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 ამასაც. თუ მოგეწონება, თუ არ მოგეწონებათ, დავიჯეროთ, ამის დრო არ მაქვს, მოკლედ გითხრათ. ალბათ წავშლი. და როდესაც მერე დრო გამომიჩნდება ზელევ აქ ზომბორს დავამთავრებთ ჩემი ცალკე ვთამაშობ. მერე ამას მივხედავ ალბათ. იმიტომ რომ ესეც მაინტერესებს კომპანია საერთო სულ დამავიწყდა და ჩემი გულმავიწყობა საუთხარი. აჰა. უფ, აქეთ ნახე. მოკლდი შენ. ტანკი, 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 წავედი ტანკი. ტანკი უნდა გავანადგუროთ, წავედი. მოდი აქა ვერ ვიღებ? მისი არ მაქვს შეძახებული. აი. რაო, რას მეუბნები? Destroy the enemy tank. აგერაო. აი ეხლა მეუბნება წადივარ და იქ ვიყავი. შენ იქ სამყაროში გიშვებ და ეს ეხლა ჩამიდგა აქ. ეგრევე ვერ ვფიქრობ. ეს იმედია გამეცილება, კი. ეგ არის. რა უნდა ამ ყელს ასე? ტკბილი წამოიგო რა. რა სულ სხვა რამე წამომცდა. ეს სულ აქ როგორი მარია. წამო ცოტა მოგვიხმარ, წამოგვეშველე. სულ ჩვენ რო ვიბრძვით აქ. უკან რაღაცზე მოვაბრუნეთ. აა, ეხლა აქედან გვებრძვიან, ბაზარი არ არის. ჯობია. უი, რამ ხელას გაისროლა, დაინახეთ? დაინახეთ რამ ხელაზე boost available გამოიყენე boost available რა არის boost available? ბუსტი რაღაცა გაძლიერება, მაგრამ available რა არის ვერ ვიხსენებ. რადგან დასწავლი მაქვს ისი. მაგრამ ვერ ვიხსენებ რას ზუსტად. Do you like ეხლა ES ულტრა გადამიყვა სხვა ისა Play Store-ში და იქიდან მომაწონებინებს და არ მინდა ეს. დამაწერინებს კომენტარს. როგორ მოგეწონათ, რანაირად მოგეწონათ, რა შვებით, როგორ ხართ, როგორ მოგიკითხოთ და რაღაცეები. მაგრამ ზედმეტობა, მაგრამ მაინც. ბარემ ეს ჩაფთერი შევხუროთ. დროც მე მგონი ყრობს, სად არის? 24. კი ბატონო, ანუ ალბათ 35-მდეა ვარ მაინც, მაგრამ ნუ აი რა მოხდა, თამაში რა გადავატარე იარაღი. აი ეს აწყრები. ბიჭო რა, ისა. მატრიცა მეთქი, ხო, მატრიცაში არ არის ნოე თუ ნეო, რა ქვია კაცო სახეს დამავიწყდა. ტყვიებს რო იცელდა. რაც რო ყველა აიცილა. ნეო კი არა, ნოე ქვია მე მგონი. აღარც მახსოვს წესიურად. ეს რა აქ რო შემოგვივარდნენ, აიღეს ესა? მე რო ვიყავით დღემდე დასული? ეს რა ეგ პოსტი? იმიტომ რომ მან წესდაგით თქვენ ყოფილ განლაგებული და უკან ვიყავით დახეულები. ბიჭო რა, ჰედშოტები გადავატარე კიდეც. ახლა ზედმეტ დემეიჯს მიკეთებ და არ მომწონს. ბონუს ობჯექტ. ეგ არის შენ გენაცვალე, კაია მომწონხარ. ანუ ჯერჯერობით ეს მარტივი და სწრაფი მისიებია და მერე უკვე მეორე მხარეს რო გადავდივართ. მანდ უკვე რთულდება ძალიან. კაი პისტოლეტია. მართლა კი არა, საშინელია. რევოლვერი ჯობია მაგას. აა, ბოს ფაითი. აბას და ვებრძოლთ მერე. მაგრამ მაგის შემდეგაც მაგარი რთულებია, კაცო. კაი, მოდით აქედან დაგვიშვით. სად არის კაცო? ვიპოვე. 26 წუთი, ორი წუთი დამჭირდა მაგის გავლაში. მართალია ეხლა გამოდი მაინდან 14-იო. ანუ ორი ეს მოვიდა. ორი დამრჩა ორ ვარსკვლავზე, დაჟე სამი. ხო, სამი, იმიტომ 14-ია და 14 პლუს 3 18 გამოდის. 14, 15, რა სამი კაცო. 1 2 3 4 მეც რა მაგარი ვარ. ეს მაგარი ვარ რა. ისა 14 3 მიუმატოთ, ჯერ ორი რომ მივუმატოთ 18-ია, მერე სამი რომ მივუმატოთ 18-ია. ანუ ოთხი დაგვრჩა მაგ მაგას მერე მივხედავ ვიდეოს გარეთ. თუ მოგეწონათ რა თქმა უნდა. ეს თამაში. და შემდეგი ვიდეოდან თუ მოგეწონებათ დავინახავ ერთი ორ ლაიქზე თუ აიყვანთ მაინც. სამი ვთქვა, არა იყოს ორი მაინც დავიზღვეთ თავი. ორ ადამიანს თუ მოეწონა მაინც, სულ ვერ დავდებ, მაგრამ თქვენი გულიზე დავდებ ხოლმე რა თითო ეპიზოდს ხოლმე რაღაც დროის განმავლობაში. ეხლა ძალიან დიდხანს არ გალოდინებთ, იმიტომ რომ ვიცი რომ თქვენ თუ მოგეწონთ ეს თამაში. მაგრამ შევეცდები ხოლმე რომ რიგრიგობით დავდო. და იმას ვგეტყვით რომ ეხლა დიდად არ ფცალია ხოლმე და ყოველდღე ვერ დავგიდებთ ხოლმე ვერც ერთ ეპიზოდს. როცა მეცლებ ხოლმე მაგ იმით დაგიჯებათ, რადგან ძალიან გადატვირთული ვარ, აბიტურიენტი რო ვარ, ძალიან საბუთების კეთებაში ვარ და აქ ქალაქიდან ქალაქში მიწევს სიარული საბუთებზე რა. ხო და მაგის გამო და გადატვირთული ვარ და მუდმივად ყოველდღე ვიდეოს ვერ დაგიდებთ. ამის გამო ბოდიშს გიხდით. მაგრამ იმედია შემდეგშიც გამოსწორდება. კაი, აბა ჰედა, აბა ხო, აქედან დავკეთებ, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ვიდეო გამოდის. აბა ჰედა, აბა ხო, peace.